ولی بیره کار کرد چند سر خیلی کم سلام تو به کستو می کستوی مدید دیفو سلام ای პირველი თემა ზუსტად ასეთი ავიღეთ ქართული იდეა ღმერთი სამშობლო ადამიანი და ეს არის გაშლილი ამ ფილმში საქართველოს ქრისტიანული სიმბოლო ჯვარი არის შეკრული არახისგან არაქვისგან ან რკინისგან არამედ ვაზისგან ჯვარი ვაზისა რატომ მაინც და მაინც ვაზის ნასხლევისაგან ალბათ იმისთვის, რომ ვაზის სახეა მიწის ნოყიერების და ნაყოფიერების. ეს კიდევ არაფერი. ჯვარი ვაზისა გამოჭრილია ღვთის დედის, ქალწული მარიამის მიერ, რომლის წილხვედრიცაა ჩვენი ქვეყანა და შეკრულია ქალწული ნინოს თმით. აქ მარადი ქალწულობა უკანასკნელი სიმძაფრით არის მოცემული. ეს სიმბოლო შეიძლება მხოლოდ იმ ხარეში წარმოშობილიყო, საცა მევენახე ყურძნის მწიფობისას ამბობს. თვალი ჩასულა მტევანში. თვალი თაქ ნაგულისხმევია მზე. მზე და მზერა მითიური ხატია პირდაპირ უმაგალითო. და მთელი ქართლის ცხოვრება ქრისტე ღმერთისთვის დაუგანწირული ისტორიაა გმირი ხალხისა. გასაოგნებელია პირდაპირ ბუმბერაზი ქართველი მეფის ვახტანგ გორგასლის ანდერძი. ეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილსა. აი ისაიდუმლო უხილავის სუნთქვა სიტყვასა და სიტყვას შუა რომელიც ხერხემლად უდევს ქართლის ცხოვრებას და მთელ მის თავდადებულ ისტორიას ფილმის ავტორები ალბათ ნიჭიერი ადამიანები არიან ერთდროულად ახერხებენ რომ დოკუმენტურიც იყოს ხატრულიც არის თავისებურად ემოციურიც არის შუმყდარმა დედებმა გახსნეს მუზეუმი სახელწოდებით მოლოდინი და ქართველმა დედებმა თავის გარდაცვლილ შვილებთან ერთად მშობლიური სიყვარულითა და გულმოწყალებით გააკეთეს აფხაზი მეომრების სურათების ალბომიც. რა არის ეს, თუ არა გიყვარდეს პტერშენი? მაგრამ გიყვარდეს არა ისე, მოვალეობის ან პასუხისმგებლობის გამო. არამედ საკუთარი შვილების გვერდით, საკუთარი ტკივილით. ეს არის დაბრაში დაკარგული ბიჭები. აი პირდაპირ ჩემს შვილზე გადამიშლია, აგერ არის ჩემი შვილი. ისეთი ახთობანებული ვიყავი და ისეთი დიდი შთაბეჭდილების ქვეშ, რომ რამდენიმე წუთი გაჩერებული ენაც კი ჩამივარდა. ეს არის ისეთი საერო საქმე, კიდეც თქვი, არ შეიძლება რომ კასეტებზე გადაიწეროს და როგორც გვაქვს ქართული ენციკლოპედია ოჯახებში, როგორც გვაქვს ქართლის ცხოვრება, ყველა ოჯახში უნდა იყოს აი ეს ფილმი და აი ამაზე უნდა გაიზარდონ ბავშვები. სიყვარული ღვთისა, სამშობლოსი და ადამიანები. მე სამაგიდო წიგნები უნდა იყოს ეს განმეორებითი რაღაცა მიწოდება ხოლმე. მე ასე ვფიქრობ და იმიტომ არის ეს კარგი სკოლებში მე ვფიქრობ რომ თვითონ სკოლას ქონდეს რომ ის რაღაცა გამოიყენოს. მე დაგითხრათ რომ ეს ფილმი უკვე მოახერხეთ ყველა სკოლაში გვაქვს შეტანილი. საქართველოს 2500 სკოლა იყო თავის დროზე როცა ეს პროექტი პირველი ნაწილი ეხლა ცოტა შემცირდა სკოლების რაოდენობა. კაცად მაშინ ხარ საქები. თუ ეს წესი წესად დარგე. ყოველ დღესა შენს თავს კითხო. აბა დღეს მე ვის რა ვარგე. ეს სიტყვები მთელი საქართველოს გულის ფეთქვად იქცა. უფრო სწორად, ქართველი კაცის გულის ფეთქვა ილიამ ამ სტრიქონებში წარმოაჩინა. ქართველი, რომელიც ამ ფილმებს ნახავს, ის 3ჯერ და 4ჯერ მეტი ქართველი იქნება. იგი მეორე ფილმი არის უკვე თემა დედა ეკლესია, ფილმს ქვია დაჭრილი მზე. რომელიც ნახევარ სკოლებში გვაქვს ჯერ მიტანილი და როგორც განახლდება არდადეგების შემდეგ სწავლა, ისევ გავაგრძელებთ ამ პროექტს. თარგამოშვა რვანი გმირნი ესე, რომელთა შორის ერთ-ერთი იყო ქართლოს. ქართლის ცხოვრებაში ჩვენ ვკითხულობთ, რომ ჩვენი დიდი წინაპრები ქართლოსი და ცხეთოსი ყოფილა ჭეშმარიტი ერთი ღმერთის მაღიარებელი. არ ვის მსახურებდეთ, არცა ვემონოთ,
გარეშე ღვთისა დამბადებლისა. ეხლა გავიგე მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ხალხის ისტორია. ყოველი წვეთი სისხლისა საქართველოს დედულ მამულისათვის დათხეული, მზის სხივად ესხმოდა ქართულ მიწას. ამიტომაც ვამბობთ თავდაჯერებით. საქართველო დაჭრილი მზეა. დაჭრილი მზე, მაგრამ მაინც მზე. ამ ფილმის ნახვის შემდეგ შეუძლებელია სურვილი არ გაგიჩნდეს იზრუნო ქვეყანაზე და ძალიან ძლიერად ჩაეხუტო მას, მოეალესო. ამ შედევრმა დამანახა სამშობლო სხვა კუთხით და მის მიმართ სიყვარული გამიძლიერა. აი ასე კარგად აღიქვავენ აი ამ ტკივილს. როცა ხერხეული ძეების დედამ შეიტყო მეუღლის, ცხრა ვაჟიშვილისა და უკანასკნელი, ნაბოლარა ქალიშვილის სიკვდილის ამბავი, აღმართა უკვდავების სიმბოლო, ბაირაღი. აი მარაბდა, სიტყვაც როგორი მაგარია, ბაზალტის ქვისაგან ნაკვეთი. ახლა გეკითხებით, არ არის საქართველო დაჭრილი მზე? ეს არის ფილმი, რომელიც წელში გაგასწორებს კაცს და რწმენას მოცემს, რომ მიუხედავად ქარტეხილებისა, მიუხედავად წარუმატებლობისა, წაქცევისა და ჩვენ ყოველთვის ჰქონდა ძალა იმისა, რომ ფეხზე დავმდგარიყავით და კიდევ გავივლით, კიდევ ამაყად გავივლით. მიზანი ერთი არის, რომ ჩვენ მოსწავლე ახალგაზრდობაში მოხდეს ქართული სულისკვეთების გაღვივება. ხატრულად ასე ნათქვამი სიტყვა მე ჯერ არ მინახე ეკრანზე. მაგდან გადაღებული ფილმები ეს მე მიმაჩნია საქართველოს წმინდა მატიანის კაგეძელებს. 50 ლარით ნასესხები ფული წავედი დასავლეთში და ღვთისმადლით უპირველეს ყოვლისა უფალმა გადმოგხედა, ჩვენმა სულიერმა მამებმა თავიანთი ოცა კურთხევით გაგვაცილეს და დაახლოებით თვეზე მეტი იქ მეგობრებიც გამოგვიჩნდეს უყოლა და ესე ჩავიდა პირველი ფილმი ეს საქართველოს ხერხემალი ჩვენ რეგიონებში. საქართველოს მწყემს მთავარი სამსჯავროზე გადასცეს. სასამართლო პროცესის ბოლოს მსჯავრდებული საბოლოო სიტყვაში წმინდა ამბროსი მჯალათებს უთხრა ისტორიული სიტყვები. სული ჩემი ეკუთვნის ღმერთს, გული საქართველოს, გვამს კი რაც გნებავთის უყავით. მესამე ფილმი მიგვაჩნია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი პროექტებიდან, ეს არის ქართული ენა ლაზარე. მშობლიური ფესვები მოქცეული არიან ათასწლოვან შრეებში ადამიანის ქვეცნობიერების. მაშინ როდესაც იდეოლოგია გაჩენილია ზედაპირზე მისი ცნობიერების. ცხადია აქეთგან, რომ მშობლიურ ფესვებს 1000ჯერ უფრო მეტი ძალა აქვს ვიდრე რომელიმე იდეოლოგიას. ფესვთა შორის უღრმესი კი ქართული ენა. ჩვენი ღვთაებრივი გენის უაღმატებულესი გამოვლინება. ძალიან კარგი ფილმია, მე პირადად ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ძალიან მართლად ვიამბობს ქართული წარსულის შესახებ. ენა აზროვნებს. აზროვნებს ბევრად უფრო ღრმად, ვიდრე ცალკეული პიროვნება. თუ გინდ გენიალური. იტყვის რომელიმე მემატიანე, დავით აღმაშენებელმა განამტკიცა ხელმწიფება საქართველოს. ამავე დროს მიმართავს რომელიმე დიასახლისი თავის გოგონას. შვილო, ფქვილი გამტკიცე. აქ პირველ შემთხვევაში მტკიცება იგულვებს გამაგრებას. მეორე შემთხვევაში გაწმენდას. გამოდის, რაც მტკიცი არის, ის წმინდა და რაც წმინდა, მტკიცე. ძალიან მიხარია, რომ ასეთი ფილმი არის შექმნილი, რომ ეს ფილმი მინდა რომ ყველა ნახოს, ყველა ქართველმა ნახოს, დაინახოს რა საგანძურის პატრონები ვართ ჩვენ, როგორ უნდა მოვფრთხილდეთ ამ ენას. გაყვება ერთგვარი ეზოთერული სიბნე, ანუ დაფარული, რომ თითოეულ ქართულ სიტყვაში რაღაცა საფუძველია. აი ეს თითქოს აკავშირებს იმ ძველს, იმ უძველეს, იმ ახალს, იმ მომავალს, თითქოს აკავშირებს ამ თმიანობა და სწორედ ამაშია ჩვენი გენეტიკა, ამაშია ჩვენი ქართული გიში, რომ ჩვენ ვართ დიდი სიღრმეების მატარებელი. ძველი რომაელი ავტორი საულუსტიუსი ეხება ატისის მითოს. ეუბნება მკითხველს,
ეს არ ყოფილა, ხოლო არის ყოველთვის. აი ზედმიწევნილი ფორმულა მითოსისა. უხსოვარ დროში სალუსტიუსის დაბადებამდე ქართველი დედა ასე მოუთხრობდა შვილს. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. მამა ღმერთს ერთი დევი ჰყავდა. ესე იგი მითოსი სალუსტიუსამდე გაუგია სწორედ ქართულ გენიას. მეოთხე პროექტი არის განწყობის თეორიის მიხედვით ფილმის სამშობლოს ცოდნეობა და ვიტყვით ხოლმე ამას ასე ვთქვათ სიხარულით, რომ ეს ფილმი თვითონ უწმიდესმა შეურჩია სათაური. ჩვენ განწყობის თეორიას ვეძახდით და თვითონ დაარქვა სამშობლოს ცოდნეობის გაკვეთილია ესო და ასე დავარქვით ამ ფილმს სამშობლოს ცოდნეობა. არადა ჩვენში მიწას ჯერ კიდევ აქვს ჯიქანი, რადგან ქართული მოდგმის ისტორიული სუნთქვა იესო ქრისტეა, ძე ღვთისა. იყوار სოფელი. სოფელზე კაცია. დენაცვალი. თუ გიყვარ ჩვენ შენი ქვეყანა, იქ უნდა იყოს ასახა. განსაკუთრებულად შემოვიდა გულში ამ ფილმის მერე ეს განცდა. აუცილებლად საქართველოში მაცხოვრებელ ყოველ ადამიანს, თითუმეტეს სასულიერო პირს ძალიან უნდა უყვარდეს თავის სამშობლო. იმიტომ რომ სამშობლოსადმი სიყვარულით გათმება ყველაფერი ის რაც მანამდე ითქვა. ბიბლიიდან ცნობილია, რომ უფალი სოდომსა და გომორს არ მოსპობდა 10 მართალი რომ ყოფილიყო იქ. ხედავ რამდენი შეგძლებია. გესმის რამდენადაა შენზე დამოკიდებული საქართველოს პედიღბალი. მაშინ უღარ აყოვნებ. დაიწყე ბრძოლა დღესვე. ხვალ უკვე გვიან იქნება. აი მეოთხე ფილმი ვნახე. არ შემიძლია გამოვყო და ეს იმდენად 4 განსხვავებული მარგალიტია. მე არ შემიძლია ვთქვა რომელი რომელს ჯობია. იმისათვის რომ გიყვარდეს უნდა იცოდე. ჩვენ კი არაფერი ვიცით ჩვენ შესახებ. არა თუ მსოფლ ხატით, შინასახით, შუაგულითა და წყაროსთვალით არ ვიცნობ ჩვენ სამშობლოს. არამედ ჩვენთვის უცნობია მისი ზედაპირი. თვალწარმტაცი მთადაბარი. წყალობა ხატისა. წყალობა მოგცა წყალობა. არ გიჭირთ აგზევი ციციოში? მიჭირს, მაგრამ თავს არ ვაძლევ საშუალებას თუ მიჭირს. დევანდელმა ფილმმა შეიძლება ითქვას შეძრა დაწერა საზოგადოება. ეს ფილმი არის უნიკალური ფილმი იმ თვალსაზრისით, რომ დიმიტრი უზნაძის განწყობის თეორია ისე კარგად არის წარმოჩინებული, ისე ლაკონურად, ისე გასაგებად, რომ ეს არა მარტო დიდებისთვის, ბავშვებისთვისაც აბსოლუტურად გასაგებია. და ეს არის ალბათ პირველი შემთხვევა, როცა დიმიტრი უზნაძის განწყობის თეორია, რომლითაც მთელი მსოფლიო სულდგმულობს, შეიძლება ასე ითქვას, პირველად არის გამოყენებული ფილმში. და ეს არის უდიდესი მიღწევა, მითუმეტეს განწყობის თეორია პლუს 10 მცნება. იწყება განწყობის თეორიით, მთავრდება 10 მცნებით. აი ეს არის ისეთი შერწყმა, ისეთი შეერთება მართლაც გენიალური. სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ არ ვიყენებთ ამას. ესე იგი, მთავარი ადამიანმა შეიცნოს განწყობის თეორიის ძალა. ჩაუღრმავდეს საკუთარ თავს და გადაწყვიტოს, რომ საქართველოს მისი დახმარება სჭირდება დღეს. განეწყოს ასე: რას მივცე მე საქართველოს? ამ დროს ცნობიერი თუ ქვეცნობიერი ფსიქიკური ძალების გააქტიურება მოხდება და მისი გარემო პირობებით შექმნილი მდგომარეობა დაემორჩილება მას, მის სურვილს, მის განწყობას. ანუ შეუდგება ისეთი საქმის აღსრულებას, რაც მანამდე წარმოუდგენლად მიაჩნდა. ეს ნებისმიერ დაწესებულებაში, ნებისმიერ სამინისტროში, ნებისმიერ ორგანიზაციაში უნდა შეიტანონ, სწორედ ამით უნდა იწყებოდეს მათი დღე. სამსახურში ისე არ უნდა წავიდეს ადამიანი, რომ აი ეს ფილმი არ ნახოს და ამის შემდეგ თუ წავა, ის მართლაც გააკეთებს ეროვნულ საქმეს და ღირსეულ საქმეს. ერთი ორ სიტყვას გეტყვი და დასწერე ჩემო ძმაო. დაშლილი, დაფანტული. ასე ვარ ჩემო ძმაო.
ლამის სული ამოგხდეს. რა უქნათ ჩემო ძმაო? მინდა გითხრათ, რომ იმდენად მტკივნეული აღმოჩნდა, რომ თუ რამე თემაზე გვიმუშავი, აღმოჩნდა, რომ ასეთი მტკივნეული თურმე არაფერი ყოფილა მანამდე. ამიტომ მეორენაირად ემიგრაციას ცრემლიგრაციაც კი უწოდებ. ოჯახი გამესწორებინა წელში, რომ ჩემი პატარა შვილისთვის დამოკლებული ჯემრი, ესე რომ ქონდა ჯემრი. რაღაცა მეტი და მისთვის ჩასაცმელიც მეტი და რაღაცა გამეკეთებინა ამთხობი დედისთვის წავალე მე. აი ეს ხშირად უნდა იტრიალოს ამ ფილმმა, რომ აღარ გაჩნდეს სურვილი, აღარ გაჩნდეს იქ წასვლისა, იქ ყოფნისა. ივილის არის, რომ 13 წელზე მეტი არ მინახია ბავშვი და სიხარული კიდე ის არის მომავლის იმედი. რა შეხვდები? ძნელია, რომ შეხედა უბრალოდ. რუნდები დავგებხედავ შენს წერი ათავალებს. რუნდები დავგებიცი ვინ გამიღებს აკარებს. ზარზდავრე გავდა შენი ხმა იწკრიალებს ზარად. მამა მამა მოვიდავ ჩქარა დედა ჩქარა. ზარზდავრე გავდა შენი ხმა იწკრიალებს ზარად. მამა მოვიდა ოჩქარა დედა ჩქარა. შუბლებს თქო, რომ არ დატოვოთ შვილები, იყავით თქვენი შვილების გვერდით ყოველთვის და ეს ძალიან დიდი ბედნიერება იქნება ყველასთვის. იმ შეხვედრას გავუმარჯოს, იმ ზარის დარეკვას, იმ კარზე დაკაკუნებას შვილი რომ გაგიღებს და რო უყურებ, მართლა ეს არის თუ მეჩვენება? სიხარულს გული ვეღარ იტევს, ვენაცვალე მელით დასრულ შესფაცია თითებს. და ეს ფილმი უნდა ნაჩვენები იქნას ყველგან, ყველა ოჯახში უნდა შევიდეს, ყველა ოჯახში, აქაც, იქაც, უცხოეთში, ყველგან უნდა მოიაროს, რომ რაღაცნაირად შეარყიოს ეს ხალხი და ემოციურად შეანჯრიოს და დააფიქროს ჩვენს ტრაგიკულ სვებეთზე. ამ ტკივილს ვერ შეადარებ ვერაფერს. აბას მოიშუშე, ბოდეს მე ვერასდროს ვერ მოიშუშე. გარდაცვლილები აქაც არიან, ჩემი მეგობრის დედა გარდაიცვალა სიმსივნით და სტეიტენ აილენდზე არის სასაფლაო, სადაც უკვე სამი ქართველია. დიანეთში დაბადებულო კანო. ეს ბაბოს საფლავისა. სპეციალურად აკეთებენ სამარხს, რომ მერე გადასვენება მოახერხო რამოდენიმე წლის მერე. ანუ აქ შეგიძლია წინასწარ შეუკეთო და რა თქმა უნდა, ღმერთი ყოველს უნდა რომ თავის მიწას მიაბაროს მშობელი. დედას პირობა მივეცი, რომ აუცილებლად გადმოასვენებთ. აუცილებლად და მივაბარებთ ჩვენს ქართულ მიწას. უფრო მეტი შეიძლება ამ ფილმით ისწავლოს ბავშვებმა, ვიდრე ჩვენ ვასწავლეთ ჩვენი საგნები. მე თქვენი ჭირიმე, თქვენ თქვით აქ, რომ სკოლებში კარგია ეს ყველაფერი, მაგრამ ეს თელმა საზოგადოება უნდა ნახოს. არ შეიძლება სწორია. და მე უკვე დარწმუნებული ვარ, შემდეგი ფილმები, შემდეგი რასაც აკეთებენ, ორჯერ უკეთესი იქნება. ეს არის პატრიოტული ფილმი. ეს არ არის მხატვრული ფილმი, ხო? ეს არის პატრიოტული ფილმი. პატრიოტული. უნდა შევიგნო ჩვენ, რომ ქართველები ვართ. 1620-იან წლებში 300 ლაზ მეომარს მოკვეთეს თავი. რის შემდეგაც იმ ადგილს დუდი კვათას. თავის კვეთის გორა ეწოდება. ხოლო იქვე მთაზე მდებარე მამათა მონასტერთან სასულიერო პირთა მოწამეობრივი აღსრულების ადგილს აპათის სამღვდელოთა გორა. გადმოცემით იმ მიდამოებში საერთოდ 30,000 ლაზისთვის მოუკვეთავთ თავი. ამას უყურებდი, სულ დამავიწყდა, რომ კინორეჟისორი ვიყავი და რამე ცუდი უნდა მეძებნა. მე ვნახე სურათი, რომელმაც ისე გამიტაცა, რომ სულ არ მახსოვს ახლა, მე მონტაჟი იყო შეცდომა, თუ ერთი 7 საათი რო ყოფილიყო გაგრძელებული, მასაც უყურებთ. ჩვენ სამშობლოზე ფიქრში უნდა გავერთიანდეთ. აი, მე მგონი ეს გვაკლია ყველაზე მეტად ქართველებს. თითოეულმა ჩვენგანმა თავისი საკუთარი ქვეყანა ააშენა შემოღობილში და საზოგადო სახელი მამული თავის კერძო მამულს დაარქვა.
ოფალი ყველგანმყოფია და ის ხედავს თითოული ერის განცდას და თითოული ერის ტკივილს და ზუსტად აი ესეთ მძიმე ტკივილის დროს მოულენს ხოლმე მხსნელს და მე მგონია რომ ეს ბიჭები და მათი ეს გადაღებული ფილმები ერთ-ერთი გზა არის აი ამ ხსნის ამ ბიჭებმა საუთარა ადამიანებმა ასე დაგვანახეს ასე მოგვიტანეს და ასე გაგვიტანეს მე ჩემი დიდი სურვილი არის ჩემი დიდი სურვილი არის რომ ყველა მთელი საქართველო მათ გვერდით ვიდგეთ ამ ფილმის საშუალებით და ამ ფილმების და ამ პროექტის საშუალებით შეიძლება ჩვენ სახეზე კონდეს სწორედ ის ძლავრი სამისიონერო თუნდაც ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას ეს მარტოოდენ შემოწებულობით შეიძლება რომ არსებობს ეს მარტო დღეს მაგრამ შემდგომში შეიძლება ეს უფრო რაღაცნაირი სისტემური ხასიათი მიეცეს და რაღაც ერთიანი რაღაც საფინანსო საშუალებები გამოიყოს რომ ეს არის სწორედ ის საშუალება ის ხერხემალი დიახაც რაზეც უნდა იდგეს ყოველ შემთხვევაში თანამედროვე 21 საუკუნეში სამისიონერო მოღვაწეობა ჩვენ ეკლესიისა და ზოგადად ჩვენი ერისა. მშვიდობით. დახკრეს საყვისსა. კვლავ მეძახიან ბრძოლაზე, საჩხუბრად სისხლის საღვრელა თოფის ზარბაზნის როლაზე. მხნედ მივალ. ვერ ვინდა გცინებს. ლაჩარიშვილის ყოლას ეს კვალი რომელიც გუთანს გააქვს ძალიან ღრმა ყოფილიყოს აი ეს ქართული ბელტი ღონიერად უნდა გადმოაბრუნოთ ყველა ქართველის სულში მე არ ვიცოდი რომ ასეთი თავგანწირული სტუდია არსებობდა რომელიც ასეთ თემებზე მუშაობს და თანაც მუშაობთ თქვენი სურვილით კი არავინ დაგნიშნათ კი არავინ გაგაფორმოთ ისეთი სახელმწიფოებრი თვალსაზრისი გარანტი თქვენი სურვილით და თქვენი ნებით იცოცხლეთ და გაგიმარჯოს და მე თუ რამეში დაგჭირდებით თქვენთან ვარ. თქვენი შრომი, თქვენი ღვაწლით ეგერთი დიდი საფუნქერდება ქართულთა გაერთიანებისა საქართველოში უფათა. ერთი ამ სამშობლო ერის